ალბათ არასდროს ისე არ მიღელვია ინტერვიუს წინ, როგორც ახლა ვღელავ, ძალიან მალე აი ამ კარიდან გამოვა არც მეტი, არც ნაკლები ჯონ მალკოვიჩი. Hello, how are you? Very well. რა დადგა ეს დღე? უცნაური რამეა ცხოვრება. დღემდე ამოუხსნელია აი ეს საიდუმლო. იქნებ დღეს არის ის დღე, როცა ამოგვიხსნათ ეს. ეს ცხოვრებასავითაა. ყოველი წამი манипуლირებულია. ნიშნავს თუ არა იმას, რომ თეატრი მაინც უფრო მაღალ და მაგიურ ხელოვნებად გეჩვენებათ ვიდრე კინო. ფიქრობ რთულია ფილმის გადაღების პროცესი გიყვარდეს. ბანალური კითხვა უნდა დავსვა, მაგრამ ვის თუ არა თქვენ. ძალიან კარგი კითხვა. დიახ. როგორც ვიცი, თქვენ კოლეჯში პროფესორმა გითხრათ, რომ თქვენგან მსახიობი არ გამოვიდოდა. შეყვარებული მყავდა უნივერსიტეტში. ის ძალიან კარგი მსახიობი იყო. რასაც მოყვა მერე თქვენი მუშაობა, ჯერ სასკოლო ავტობუსის მძღოლად. ამის გარეშე არ მგონია ცხოვრება საინტერესო ყოფილიყო. ალბათ ვერც გავერთობოდი. მოდით ვისაუბროთ უარყოფით პერსონაჟებზე. ვიკონტ დე ვალმონი. ეს არაა ჩემი საქმე, მე არ ვარ ის ადამიანი. ერთხელ ბერიას თამაშით შემომთავაზეს. ჩემი დაკვირვებით ბევრ მათგანს ბალანსის დაცვა უჭირს. ამბობენ, რომ კამერა არ იტყუება. მე კი ყოველთვის ვამბობდი, რომ კამერა სწორედ ამისთვისაა შექმნილი. ტალღა ყოველთვის განსხვავებულია. ის არასდროს ტრიალდება ერთსა და იმავე ადგილას. რატომ? აბა მოგესალმებით ყველას გორგილაძის აუტანელი სიმსუბუქის მეორე ეპიზოდს წერთ ახლა და მე მგონი რომც არ დავასახელოთ ვინ იქნება ჩვენი მომდევნო ეპიზოდის სტუმარი ჩემი ფონიდან გამომდინარე ძალიან იოლად მიხვდებით. John Malkovich. არ ვიცი კამერა როგორ აღიქვამს ჩემს ღელვას და ნერვიულობას, მაგრამ გინდა დაგარწმუნოთ, რომ ალბათ არასდროს ისე არ მიღელვია ინტერვიუს წინ, როგორც ახლა ვღელავ, იმიტომ რომ გონია რომ საერთოდ ჩამივარდება ენა ძალიან მალე აი ამ კარიდან, მას შემდეგ რაც დაასრულებს რეპეტიციას, გამოვა არც მეტი, არც ნაკლები ჯონ მალკოვიჩი. შემაძრწუნებელია ჩემი მოლოდინი ამ ინტერვიუს მიმართ, ვიცი რომ არ გვაქვს ძალიან ბევრი დრო, ლიმიტირებულია ჩვენი სასაუბრო დრო, მაგრამ მე მგონი რასაც მოვასწრებთ, ხო მოვასწრებთ აუცილებლად. უცნაური რაღაც არის ცხოვრება, ბავშვობაში და არა მხოლოდ ბავშვობაში, რომ ვუყურებდი მალკოვიჩის ფილმებს, ხო აზრადაც ვერ მოვიდანდი, ვერ დავუშვებდი, რომ ოდესმე ჩვენ მალკოვიჩთან ჩავწერდი ინტერვიუს. ენა უკვე მე ვახდებით, ხო მე რა დამემართება, ხო წარმოგიდგენიათ. მაგრამ დადგა ეს დღე, უცნაური რამეა ცხოვრება, სიურპრიზებით ახსავსე. წარმატება მისურვეთ მეგობრებო, თუ გინდათ ოფიციალურადაც გამოვაცხადებ. გორგილაძის აუტანელი სიმსუბუქის მომდევნო სტუმარი გახლავთ ჯონ მალკოვიჩი. ბამბის მინდვრების სიმარტყოებში ამ სპექტაკლით არის ჩამოსული. ის და ინგებორგა დაპკუნაიტე.
Hi. Hello, how are you? Very well. Please. Journalist. Thank you. It's a big honor to have you in our show. Thank you. How is your feelings today? Very good. Please. მეგობრებო, მზად ვართ? შეგვიძლია რომ დავიწყოთ? კი ბატონო. შემოგჭათ კიდევ ღელვა სპექტაკლების წინ. თუ ჩვენ გონია ხოლმე რომ ყველაფერი მარტივად მისდის ჯონ მალკოვიჩს უკვე. Yeah, we always. დიახ. და ბევრ რეპეტიციას გავდივართ. ნეაპოლის შემდეგ გასული წლის ივლისიდან მოყოლებული სპექტაკლი არ გვითამაშია. რეპეტიციებს ხშირად ზუმითაც ვატარებთ. მაშინ როცა არსად გვაქვს სპექტაკლი დანიშნული. სარეპეტიციო ოთახშიც ბევრს მუშაობთ. რა თქმა უნდა სცენაზეც. ბევრი ტექნიკური დეტალია გასავლელი, რადგან ყველა თეატრი განსხვავებულია. სხვადასხვა ზომისაა. სპექტაკლის მსვლელობისას არაერთი კამერაა ჩართული და გასათვალისწინებელია ყველა კამერის რაკურსი და კუთხე. Scorch your face, make you pull back your hands with the scream. You'd escape into the twilight like a dog who runs so fast, its tail disappears. Protects for a while longer his own mystery, just as a virgin does, who was raised to be a Kola. Fought everything until this disappears. And I see your desire. ფილმოგრაფიაში არის 130-ზე მეტი ნამუშევარი. ვიცით, რომ კინოინდუსტრია ბევრად უფრო გავლენიანია, უფრო შემოსავლიანია და ბევრად მასობრივი. მიუხედავად ამისა, თქვენ ჯიუტად ერთგულებთ თეატრს და ძალიან დიდ დროს უთმობთ მას. რატომ? ვფიქრობ მართალია. ფილმებს ბევრად მეტი მაყურებელი ჰყავს, გლობალურად მით უმეტეს. თუმცა ბევრ ქვეყანაში მითამაშია სცენაზე ცოცხლად. ამიტომ ჩემთან დაკავშირებით ბოლომდე ასეც არაა. მე გავიზარდე თეატრში, ესაა ჩემი სახლი. კინო არის ის, რაზეც მიმუშავია და სიამოვნებას ვიღებ. კინოს სამყარო მე მიმიღო. თუმცა ეს არ არის ჩემი სახლი. Don't tell me. Maplethorpe? Malkovich. Right, okay. His name is Cyrus Grissom, a.k.a. Cyrus the Virus. Anara. Thousand straight. Very aggressive. A new day. And you won't be pushed around. But I re-raise 5,000. This is an assault. I have a drinking problem? Fuck you, Peck. You're a Mormon. Ozzy. Next to you, we all have a drinking problem. What the fuck is this? Empty little head would be spinning faster than the wheels of your Schwinn bicycle back there. You think that's a Schwinn? This is a crucifixion. This is political. And you start to die. Yes, you start to die alone. Yes, die alone. Yes, the weight of the centuries bends you. And Malkovich. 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 ნიშნავს თუ არა იმას, რომ თეატრი მაინც უფრო მაღალ და მაგიურ ხელოვნებად გეჩვენებათ ვიდრე კინო.
არ უყურებ ასე, რადგან ხელოვნების ნებისმიერი ფორმა ისაა, რადაც მას შენ აქცევ. ხელოვნების ფორმები განსხვავებულია, ყველას აქვს საკუთარი ხიბლი, საკუთარი სისუსტეები, წარუმატებლობები. შეგიძლია კარგი რაღაც აკეთო კინოში, შეგიძლია კარგი რაღაც აკეთო თეატრში. ასევე კლასიკურ მუსიკაში, მხატვრობაში, ცეკვაში. ერთი დიდი განსხვავებაა კინოსა და თეატრს შორის. პროცესია. მე ვფიქრობ, რთულია გიყვარდეს ფილმზე მუშაობის პროცესი. ეს ძირითადად ძალიან მოსაწყენია. თუმცა დღევანდელ დღეს ნაკლებად, ვინაიდან ციფრული ტექნოლოგიების დამსახურებით პროცესი აჩქარებულია. მაგრამ პირველი 50-60 ფილმი, არ ვიცი რამდენ ასეთ ფილმში მივიღე მონაწილეობა, არც მინდა დავთვალო, რომლებიც 35 მმ-იან ფირზე იყო გადაღებული. ეს ყოველთვის ძალიან დროში გაწელილი პროცესი იყო. დროის ყველაზე დიდი ნაწილი ლოდინში მიდიოდა და არა თამაშში, მუშაობაში. დრო გადიოდა გადაღებებისას პასიურად ყოფნაში. უნდა გეცადა, როდის დააყენებდნენ განათებას, კამერებს. ეს გრძელდებოდა ძალიან დიდხანს. დღეს აღარაა ასეთი სიტუაცია, მაგრამ მაინც ესაა ფილმის გადაღების პროცესი. კიდევ ერთი კრიტიკული განსხვავება მომენტუმია, რაც ფილმის კეთების პროცესში არ არსებობს. შენ აქ არ იწყებ ამის თხრობას, არ ავითარებ და არ მიდიხარ ფინალამდე. შენ ყვები ამბის 1 წუთს, 4 წუთს, ისევ და ისევ 300 სხვადასხვა რაკურსით, იმიტომ, რომ დღესდღეობით არც ერთი კადრი შეიძლება გაგრძელდეს 4 წამზე მეტი. ეს ძალიან განსხვავებული პროცესია და ბევრს ძალიან უყვარს, მაგრამ ჩემთვის, რადგან თეატრში გავიზარდე, კინო მაინც სასტუმრო. It's a guest house. But how could she have access with what about our savings account? What about my savings account? No, I'm sorry. I don't know the number to my savings account because, believe it or not, I don't spend my entire day sitting around trying to memorize the fucking numbers to my fucking bank accounts. Moron! ჩემი კოლეგა ჟურნალისტი და კინომცოდნე წერს თქვენზე ესეთ რაღაცას, რომ თქვენ არასდროს გქონდათ სურვილი გეთამაშათ განსხვავებულად კინოსა და თეატრში. ის ამბობს, რომ სასცენო ხელოვნების მოედანზე სასცენო ხელოვნების გამოცდილებას იყენებთ და პირიქით, თქვენ არ გიცდიათ არასდროს, რომ თეატრი განგედევნათ, ასე ვთქვათ, გადასაღები მოედნიდან. ის ამბობს, რომ დღემდე ამოუხსნელია აი ეს საიდუმლო. იქნება დღეს არის ის დღე, როცა ამოგვიხსნათ ეს. I'm not sure. არ ვარ დარწმუნებული. I don't think there's არ მგონია, რომ არის განსხვავება კინოსა და თეატრის მსახიობს შორის. For many years. ადრე არასოდეს ვიყენებდით მიკროფონებს სცენაზე. ეს პრაქტიკა არ არსებობდა წლების წინ, ამიტომ გიწევდა საკუთარი ხმის მაქსიმალურად გამოყენება. უნდა ქონოდა სათანადო მონაცემები, ხმა, რომ ის სწორად გამოგეყენებინა. მე არასოდეს მესმოდა როგორ თამაშობდა მსახიობების დიდი ნაწილი სპექტაკლებს, რაშიც გულისხმობ ყოველ ღამე ზუსტად ერთი და იგივეს თამაშს. ეს არის ერთგვარი რეჟისორული სტილი. მე თეატრში მუშაობაში გავიზარდე და ჩვენ არ ვაკეთებდით ერთსა და იმავეს ყოველი სპექტაკლის დროს. ჩვენ თამაშობდით ერთსა და იმავე სპექტაკლს, მაგრამ არ ვთამაშობდით ერთნაირად. ასე რომ, სპექტაკლი ცოცხალი იყო და არა დამონტაჟებული ფილმებით, სადაც ყოველ ღამით ამ მომენტში ამას აკეთებ
კარგი. ვის რაში აინტერესებს? მე მგონია, რომ დიდი განსხვავება ესაა. და ამიტომაც მიმაჩნია, რომ თეატრში თამაში უფრო მარტივია ვიდრე ფილმში. What did they bring? It's a club sandwich. Go back to film school. Yeah, I mean, if you really want to say which is ფილმში თამაში უფრო რთულია. თუმცა საუბარი, რომელია უფრო რთული. თეატრში თამაში უფრო ადვილია, რადგან იქ გაქვს სპექტაკლის მომენტუმი. და ეს ამბის თხრობის მთელი პროცესი ძალიან ეხმარება თეატრის მსახიობს. თეატრი ორგანულია. თეატრი იმ მოცემული მომენტით ცოცხლობს. ეს ცხოვრებას გავს. ფილმები პლასმასივითაა და ყოველი წამი მანიპულირებულია. თეატრსაც აქვს მანიპულირების საშუალება. ბევრი ტექნიკური ელემენტი ან მოთხოვნა. ესეც ტექნიკურად დატვირთული სპექტაკლია. და რა თქმა უნდა, თეატრის რეჟისორები, მაგალითად ტიმოფეი კულიაბინი, რომელიც 40 წლამდე ასაკისაა, ინსპირირებულები არიან კინოთი და ტელევიზიით. ასევე თანამედროვე ტექნოლოგიებით და სოციალური მედიით. თეატრი ადრე არ იყო ასეთი. მე არ ვფიქრობ, რომ ამ ზეგავლენით თეატრმა რამე დაკარგა. საქართველოში და არა მხოლოდ ალბათ, ბევრი ახალგაზრდა მსახიობი დგას თეატრის სცენაზეც და უწევს კინოში თამაშიც. ჩემი დაკვირვებით, ბევრ მათგანს ბალანსის დაცვა უჭირს. ანუ გადააქვთ თეატრი იქით და პირიქით. რა რჩევა გექნებოდათ ამ ადამიანებისთვის? როგორ შეიძლება ამ უფრო შუალედის დაჭერა? არ ვარ დარწმუნებული, რომ ერთის კეთება მეორეს კეთებაში გეხმარება. ძალიან განსხვავებული ფორმებია. ჩემთვის ისინი ბიძაშვილებიც კი არ არიან. ძალიან შორეული ნათესავები არიან. ერთი ძირითადად რაღაცას ითხოვს, მეორე კი ამ რაღაცის იმიტაციას. ეს ორი ძალიან განსხვავებული რამაა. და ჩემი აზრით, თუ პრობლემა ბალანსშია, მაშინ პირველი ნაბიჯი იმის გააზრებაა, რომ ფილმში მთავარი ის კი არ არის, რაც ხდება, არამედ ის, თუ რას ხედავს კამერა. It's not what is, it's what the camera sees. And people say ხალხი ამბობს, რომ კამერა არ იტყუება. მე ყოველთვის ვამბობდი, რომ კამერა სწორედ ამისთვისაა შექმნილი. ამისთვის შექმნეს, რომ ტყუილის საშუალება მოეცა. გადაგვეღო დილით ღამე და ღამით დილა. შეგძლებოდა მაიამის სანაპიროზე განვითარებული მოვლენები პეტერბურგში გადაგვეღო ზამთარში და გადაგვეღო ფილმი ნოვოსიბირსკში ზაფხულში, როცა სიუჟეტი ალასკაზე ზამთარში ვითარდება. ესაა კინო. ის შექმნილია ტყუილისთვის. ამას არ ვამბობ ნეგატიურ კონტექსტში. Some would argue that ბევრის აზრით ეს უფრო დიდ სიმართლეს ამხელს და ზოგ შემთხვევაში ალბათ ასეცაა. Sometimes it does in great films. But and of course huge რა თქმა უნდა, დიდ მასებს შეუძლიათ ნახონ მაგალითად could see 1900 or 1900 ან ჰოლივუდისგინ ევროპული ან საბჭოთა დიდებული ფილმები და ზუსტად ერთი და იგივე რამ დაინახო. or world cinema or Soviet cinema or whatever we want to say, and they're seeing the exact same thing. But in theater, თეატრში კი მაგალითად ამ სპექტაკლის ნახვა ნეაპოლში და თბილისში იგივე რამ არაა. It's just the same play. იგივე სპექტაკლია, თუმცა სხვადასხვა გამოცდილება. ის ყოველ ღამე განსხვავებულია. Makes sense.
walk aligned along the same flat latitude, and the only border that exists is the one between Baia. ყველა ვინც იცნობს თქვენ შემოქმედებას და ალბათ იცნობს ბუკვალურად ყველა მსოფლიოში, ხას უსვამს თქვენ მიერ განსახიერებული სახეების მრავალფეროვნებას და ერთმანეთისგან განსხვავებულობას. საინტერესოა, რა გზას გადის პერსონაჟის მომზადება მომენტიდან, როცა თქვენ პირველად წაიკითხავთ ფურცელზე ამ პერსონაჟს, იმასთან შედარებით, რასაც მე ვხედავთ ჩვენ სცენაზე ან ეკრანზე. გააჩნია, ფილმის შემთხვევაში ეს სულ სხვა რამაა, რადგან არ გაქვს დრო გამეორებისთვის, ან ძალიან ცოტა დრო გაქვს. ჩათვალეთ სცენა გადაღებულია, დაკეტილი და გადაკეტილი. ძალიან იშვიათია რაიმე სცენას დაუბრუნდე და თავიდან გადაიღო. ვუდი ალენი აკეთებს ამას ხშირად. მე მასთან მიმუშავია. მე ალბათ 4-ჯერ ან 5-ჯერ მაქვს ეს გაკეთებული, მთელი ჩემი კარიერის განმავლობაში. ძალიან იშვიათია სცენის გადაღებას მიუბრუნდე 1 დღის, 2 დღის ან 5 წლის შემდეგ. ასე რომ შენ აწყობ პერსონაჟს თამაშის ხანგრძლივ პროცესში. იდეალურ შემთხვევაში ნებისმიერი სპექტაკლი ბევრად უკეთესი იქნება, როცა დასრულდება, ვიდრე როცა იწყებ მასზე მუშაობას, რადგან გქონდა საკმარისი დრო რომ გეფიქრა, გამოგეძიებინა, რამდენჯერმე მიბრუნებოდი. ბევრჯერ ყოფილა რომ ერთი სპექტაკლი ძალიან ბევრჯერ ასობით მითამაშია. თუ ყველა რეპეტიციას და გამეორებას ჩავთვლით. მაგალითად, ამ სპექტაკლს როცა ვთამაშობ, თავში 3-4 ჯერ ვიმეორებ მთელ დადგმას. ასე რომ საბოლოო ჯამში 1000-ზე მეტჯერ გამოგდის გამეორება. ამ დროს პოულობ რაღაცეებს, რასაც ხვდები, რომ ყურადღება უნდა მიაქციო. ერთხელ გავაკეთე პროგრამა რაიქს მუზეუმისთვის ამსტერდამში. ეს იყო რემბრანდტის საყვარელი ბეჭვრის ოსტატის ჰერკულეს სეგერსის შესახებ. მითხრეს, მაშინ მოდი, როცა მუზეუმი დაკეტილი იქნება, შეგიყვანთ ოთახში და საშუალება გექნება დააკვირდეთ ღამის გუშაგსო. ძალიან მომწონს ეს ნამუშევარი. თან მითხრეს, რამდენი ხანიც გინდა შეგიძლია დარჩეო. წავედი მეგობრებთან ერთად. მათთან ერთად სხვა საქმეზე ვმუშაობდი ამსტერდამში. მაშინ დავფიქრდი, რომ შეიძლება რემბრანდტი ყოფილიყავი და დაგეხატა ღამის გუშაგი და შემდეგ აღმოგეჩინა მასში ის, რის შესახებაც შენც არ იცოდი. გინდათ შემქმნელი იყო, მაინც ბევრი არაფერი იცი საკუთარი ქმნილების შესახებ. მაშინაც კი, როცა ძალიან ზედმიწევნით შეისწავლე ნამუშევარს. მაშინ მაინც შეიძლება დრო და დრო რაღაც ახალი აღმოაჩინო, რაც უბრალოდ არ შეგიმჩნევია, ან არ დაკვირვები ხარ, ან ყურადღება არ მიაქციე. მე ვფიქრობ, რომ სპექტაკლებიც ასეა. ყოველთვის შეგიძლია რაღაც ახალის დანახვა. მოდით ვისაუბროთ უარყოფით პერსონაჟებზე, რომლების შექმნათ ჩემი აზრით ბევრად უფრო რთულია, ვიდრე კეთილი პერსონაჟების, პროტაგონისტების. როგორ ახერხებთ იმას, რომ თქვენ მიერ განსახიერებულ უარყოფითი პერსონაჟების არათუ სჯერა მაყურებელს, არათუ სწამს მისი, არამედ თანაუგრძნობს კიდეც. I just set out to when you take if it's a great work of fiction. დიდ ხელოვნებაში დიდი შანსია, რომ პერსონაჟმა ბევრი სხვადასხვა ფორმით განაგრძოს ცხოვრება, მაგალითად many guises. For instance, the Vicomte de Valmont. Vicomte de Valmont. Romania, ძალიან ცნობილი. It was adapted. შემდეგ გააკეთეს მისი ადაპტაცია, დაწერეს პიესა, რომელიც ასევე ძალიან ცნობილია.
მერე გადაიღეს ფილმი, რომელიც ასევე ყველამ იცის. სოფლიოში არსებობს არაერთი დადგმა, ასევე ძალიან პოპულარული. შესაბამისად, ამ პერსონაჟს ბევრი სიცოცხლე აქვს. ფილმების პერსონაჟების უმრავლესობა მხოლოდ ერთხელ ცხოვრობს. It's beyond my control. Quite right, I am a liar. And it's like your fidelity, a fact of life, no more nor less irritating, certainly beyond my control. Stop it! Don't keep saying that. Sorry, beyond my control. Your only job, as the Americans და say, შენი job ერთადერთი one საქმეა, is to როგორც ამერიკელები defend ამბობენ, that character ნომერ well. პირველი საქმე. It just ამ means პერსონაჟის you დაცვა. don't have to like და the რას ნიშნავს character, ეს? you don't have to like what ეს the ნიშნავს character იმას, does რომ at all. არ ხარ It's not ვალდებული like მოგწონდეს ეს პერსონაჟი. I'm not that არა person. აუცილებელი მოგწონდეს, რასაც ისაკეთებს. You have to საერთოდ არაა defend ეს the შენი character საქმე. by that. შენ არ ხარ ის ადამიანი, შენ უბრალოდ ვალდებული ხარ You have დაიცვა to ის. understand that ამაში this გულისხმობ, რომ უნდა character გესმოდეს, რომ ამ პერსონაჟს ერთი შანსი generally აქვს has one ცხოვრებისთვის. chance to live on this particular თეატრის შემთხვევაში ამ კონკრეტულ ღამეს, ამ კონკრეტული მაყურებლისთვის. იქნება ეს 60 ადამიანი, 400 თუ 1000, რამდენიც არ უნდა იყოს. ეს მისი ერთადერთი შანსია. ხვალ სხვა დღეა, როგორც სკარლეტ ოჰარა ამბობს. But you only have that chance. ამ ღამით, ამ მომენტში, ამ ხალხის წინ, ამ პერსონაჟს მხოლოდ ერთი შანსი აქვს. მსახიობის ამოცანა მე ვფიქრობ, თუმცა შეიძლება ვცდებოდე და ძირითადად ასე ხდება. ეს რაღაც სერფინგის მსგავსია. Hello, how are you? Very well. Rato, nice to meet you. მოდით ვისაუბროთ იმ სპექტაკლზე, რომელიც უკვე ვნახეთ. ეს არის ბამბის მინდვრების სიმარტოვეში. რა ხდება, როცა ორი გამოცდილი დიდი არტისტი იზიარებს სცენას და მხოლოდ ისინი დგანან სცენაზე. გარდა იმისა, რომ მათ აქვს საერთო ისტორია მოსაყოლი. ხო არ არის რაღაც სახის კონკურენცია მათ შორის გულისხმობთ თქვენ და ჯონ მალკოვიჩს? Well, first of all, we have been working now since 1992 წლიდან ერთად მუშაობთ. ასე რომ 30 წელზე მეტია თანამშრომლობთ. მე არასდროს მიმუშავია ამდენი წელი სხვა მსახიობთან ერთად და არც ჯონს აქვს სხვასთან ერთად მუშაობის ამდენ წლიანი გამოცდილება. ასე რომ სავარაუდოდ არსებობს რაღაც, რაც ერთმანეთთან გვაკავებს. და რაც შეეხება იმას, თუ როგორია ეს, ფიქრობ, ჩემთვის თავიდანვე გასაგები იყო ყველაფერი. როცა პირველად ვცადე ჯონთან ერთად თამაში. ლონდონში 1991 წლის 4 დეკემბერს ერთად წავიკითხეთ პიესა. You remember the date? Yes. I remember the date very well. დიახ, ძალიან კარგად მახსოვს ეს თარიღი. რადგან საბჭოთა კავშირში ხშირი არ იყო მსგავსი შესაძლებლობა. რეალურად პოსტსაბჭოთა პერიოდი იყო, თუმცა მაინც სასწაული იყო მაშინ კასტინგზე ლონდონში მოხვედრა. ეს მთვარეზე გაფრენის ტოლფასი იყო. როცა გამოვედი კასტინგიდან, ვიღაცამ მკითხა, როგორი იყო. მე უპასუხე, რომ არ ვიცი როგორი იყო, მაგრამ საქმე იმაშია, რომ თუ როლს ჯონთან ერთად აკეთებ, რთულია ცუდად ითამაშო. ამ დროს უბრალოდ პასუხის გაცემა გიწევს. ის გეკითხება, შენ პასუხობ. შენ სვამ კითხვას, ის გპასუხობს. ეს სრულიად ბუნებრივი პროცესი იყო. რაც შეჯიბრს შეეხება, სინამდვილეში დიდწილადაა პარტნიორზე დამოკიდებული, შენ როგორი იქნები. ეს არაა შეჯიბრი. ეს სპექტაკლია. შეგიძლია გამოიყენო ნებისმიერი მეტაფორა, მაგრამ შეუძლებელია იფიქრო, რომ ერთი შეიძლება მეორეზე უკეთესი ან უარესი იყოს. რადგან თუ შენ საკმარისად კარგი არ ხარ, ის შენს პარტნიორსაც გადაეცემა. თუ ის არაა საკმარისად კარგი, შენ აირეკლავ ამას. You do a piece. დაიწყება სპექტაკლი დღეს 7 საათზე. 7 o'clock tonight will get on our დავდგებით ჩვენს სერფინგის დაფებზე.
paddle out გავალთ მზისკენ, შემდეგ towards the sun, we'll turn ზურგით our back დავდგებით to the მასთან. sun, and the curtain goes up, აიწევა and we ფარდა wait for a და wave, ჩვენ ტალღას დაველოდებით. just like a surfer. And what's the wave? და რა Wave's არის not ტალღა? us. ტალღა ჩვენ არ ვართ. When I was young, I thought it was. ახალგაზრდობაში მეგონა რომ The ასე wave იყო, მაგრამ is the არ არის collision ასე. between the material ტალღა and the მასალისა და public. მაყურებლის That's შეჯახება. what creates ეს the ქმნის wave. ტალღას. And your part in შენი that წილი ამაში is ისაა, to write რომ it. ტალღას უნდა გაჰყვეს That's უხსა. all. And to be ready to მზად write, უნდა იყო which ამისთვის. means to be there, to რაც be ნიშნავს იქ ყოფნას. prepared, and to მზაობას be რომ willing გადაეშვა to მოგზაურობაში take the journey ისევ და again ისევ and და again ისევ. and again and again. Because the იმიტომ რომ wave is ტალღა always ყოველთვის doesn't სხვადასხვანაირია. always come ის as this, არასდროს ტრიალდება ერთსა და but იმავე ადგილას. in great material, მაგრამ დიდ ხელოვნებაში, ან ამ პრეტენზიის მქონე or ხელოვნებაში, aspirational ტალღა great ყოველთვის material, მოდის. the wave always comes. ეგ არის That's the უცნაური. odd thing. ესაა That's რაც what makes ჩემი აზრით something რაღაცას great. დიდებულად აქცევს. There is more certainty. როცა საქმე კლასიკურ მუსიკასთან გაქვს, შესაძლოა უფრო დარწმუნებული ხარ, რომ ტალღა ნამდვილად მოვა. Because classical music sort of goes კლასიკური მუსიკა ძვლებში აღწევს, რადგან ის ძალიან თვითმყოფადია. to your bones because it's so primal. Theater თეატრი უახლოვდება ამას, თუმცა ბოლომდე ვერ. can do some things around ის that, არაა ისეთი პირველყოფილი. but it's not primal in that way. Theater has too many თეატრს ბევრი ხელის შემშლელი ფაქტორი ახლავს. distractions and kind of intellectual and ინტელექტუალური და psychological ფსიქოლოგიური ბარიერები, boundaries, barriers, parameters, and pretensions that classical რაც music კლასიკურ doesn't მუსიკას არც სჭირდება. It can just whack you with a hammer. Oh, theater თეატრს ბევრი რაღაცის გაკეთება უწევს ერთდროულად. ჯონ მალკოვიჩას დაგვუსვი ეს შეკითხვა და თქვენი ორივეს აზრი ძალიან მნიშვნელოვანია. როგორ ფიქრობთ, რა არის ხელოვნების მთავარი დანიშნულება? I think on its მე მგონი საუკეთესო შემთხვევაში და ხელოვნება თუ რეალურია, მის საუკეთესო გამოხატვაში ხელოვნება იმისთვისაა, რომ კითხვები დასვას. Art is there to ask questions and to make us think. რომ დაგვაფიქროს და შენ თუ ხაზი გინდა გაავლო, ის ალბათ გადის სიცოცხლის, დაბადების, სიკვდილის არსზე. Life, birth, death, meaning of it and how და იმაზე თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ ამ სამყაროში. Now we can't answer it. თუმცა პასუხს ვერ მივიღებთ ამაზე. Ask ჩვენ შეგვიძლია კითხვა დავსვათ, ან ასე, ან ისე, მაგრამ მე არ ვიცი პასუხი ვის აქვს. ამიტომაც ის არ არის. That's why there is art. Nobody? Maybe. Maybe nobody knows. I don't know. ხო, ალბათ არ არის. არ ვიცი. Like for example in the solitude of cornfields. ისევე როგორც არ ვიცი ბამბის მინდვრების სიმარტოვეში რის შესახებაა. ის ფარულ სურვილებზეა, სიკვდილზე და სიცოცხლეზეა. Can we have a connection? ურთიერთკავშირის შესაძლებლობაზეა. შეგვიძლია თუ არა ვიყოთ ჰარმონიაში საკუთარ თავთან. With ourselves. წარმოდგენა არ მაქვს რაზეა. And as to what I'm trying to do. რაც შეეხება ჩემს მეორე დადგმას, რაც თბილისში ჩამოვიტანე. ეს არის ოჯახის მარტივი ამბავი. პატარ-პატარა სცენებია, რომლებიც იმედი მაქვს იდეალურ შემთხვევაში ოჯახური ცხოვრების ერთ სურათად გაერთიანდება. To this one picture of a family life. And you know, obviously და რა თქმა უნდა, ყველაფერი გრძელდება. რადგან შობა ყოველ წელს. Thank you. Thank you very much. Thank you. Your performance was brilliant. Thank you. მე როგორც ხვდები, თქვენთვის
ხელოვნების აღქმა იცვლება იმის მიხედვით, კონკრეტულ მომენტში ხართ მსახიობი, განასახიერებთ როლს, დგამთ სპექტაკლს, თუ ხართ პროდიუსერი. ეს სწორად მივხვდი? This is a very good question. ძალიან კარგი კითხვა. კი, რა თქმა უნდა. It does, yeah, sure. I mean, I'm not sure that doing one არ ვარ დარწმუნებული, რომ ერთის კეთება დაგეხმარება აკეთო მეორე. Do better at another one or another one, but it helps you to მაგრამ დაგეხმარება იმ ყველა ელემენტის გააზრებაში, რომლებმაც ერთად უნდა იარსებონ, რომ რაღაც შეიქმნას. To create something, I think. So it certainly doesn't hurt. ასე მგონია, არ გავნებს. მაგალითად, if you're an actor and you say, you know, თუ მსახიობი ხარ და იტყვი, hey, try this scene without your hoodie. მოდი ეს სცენა სცადე კაპიუშონის გარეშე. Okay. Now, if you haven't directed რეჟისორი არ ყოფილიყარ და მსახიობი გეუბნება. No, I like the hoodie. I want to wear the hoodie all the time. მე მომწონს ეს კაპიუშონი და მინდა რომ სულ მეხუროს. You'll never know. შენ არასოდეს გეცოდინება ეს რას მოგცემს. რაც არ უნდა პატარა ჩარევაზე იყოს საუბარი. Example of a billion. When you're acting on stage, როცა თამაშობ სცენაზე, შენ ამას ვერ ხედავ. ესაა პირველი. Okay. That's what a director is for. ამისთვისაა რეჟისორი. And secondly, the director too, first of all, the director is და მეორე, რეჟისორია პროექტის დირექტორი of this project. They're your ისაა ბოსი. And so, yeah, you could go, oh, I really don't შეგიძლია თქვა, საერთოდ არ მინდა ამის გაკეთებაო. But მაგრამ I know from directing სარეჟისორო და სამსახიობო გამოცდილებაზე დაყრდნობით ვიცი რომ ეს ცოტა სულელურია. დროის და ენერგიის ტყუილად ხარჯვა. And a waste of energy. Just try it. That's what your job is. Okay. უბრალოდ უნდა სცადო. ესაა შენი საქმე. What did you lose? კი ბატონო, თუ არ გამოვა, არა უშავს, რას კარგავ? 10 წამს, 1 წუთს, 3 წუთს, მერე? So I think არა აქვს მნიშვნელობა, ასე რომ ფიქრობ, ყველაფრის გაკეთება, რისი გაკეთება შეგიძლია. You can put your hoodie on. შეგიძლია ისევ დაიხურო კაპიუშონი. You know. But you know, doing all მაგრამ ყველაფრის კეთებით უფრო დიდ გამოცდილებას და განათლებას იღებს. Just gives you a little broader experience and education. I once ერთხელ ორ დიდ ამერიკელ მსახიობთან ერთად ვმუშაობდი, როგორც რეჟისორი. ბროდვეიზე ვდგამდი სპექტაკლს სახელად იარაღი და ადამიანი. მართლა ძალიან კარგი მსახიობები იყვნენ. ერთ-ერთი იყო პუერტორიკოელი მსახიობი რაულ Julia, who was hilarious. And Raul had mostly his career. ძალიან სასაცილო კაცია. რაულის კარიერის უმეტესი ნაწილი სცენას უკავშირდება. ფილმებში წარმატებული იყო უკვე ასაკში. He did things like ქალიობობას კოცნა, ადამსების ოჯახი, რომლებიც საკმაოდ პოპულარული იყო. But he was a brilliant ფანტასტიკური მსახიობი იყო, დიდი ტალანტი. And when I direct him და როცა ერთად ვმუშაობდით იარაღი და ადამიანზე, ჩემთვის ისეთი სიამოვნება იყო მეთქვა რაულისთვის. კი ბატონო, ძალიან კარგია, მოდი კიდევ ვცადო. My idea was, you know, those ჩემი იდეა კონკრეტულ სცენასთან დაკავშირებით იყო. Old cartoons. ხომიცით ეს ძველი მულტფილმები აი ტელევიზორში რომ აჩვენებენ ხოლმე, როცა პერსონაჟი ისე ბრაზობს, რომ მიწას ტრიალით ბურღავს, ჩადის და სხვაგან ამოდის. შეიძლება სულელურ იდეად მოგეჩვენოთ, რას ნიშნავსო იფიქრო, რატომ. და რაული ამ დროს იტყოდა. Yes. დიახ. And then he would do it. და გააკეთებდა. And it would და ეს იქნებოდა საოცრად კარგი შესრულება. And it was he was such ძალიან a სასიამოვნო იყო მასთან მუშაობა. Rather than other actors. მithumetes სხვა მსახიობებთან შედარებით, ვისაც რომ ეტყვი მოდი ვცადოთ X, Y და Z, ისინი საპასუხოდ ასე აკეთებენ. They kind of go, oh. You know. ხომ გესმით?
I mean, would you want to direct თქვენ something like მოგინდებოდათ that ასეთ twice? ადამიანებთან მუშაობა მეორე? I wouldn't. მე It's dull. მოსაწყენია. And it kind of lacks imagination, and I ასეთ think დროს პროცესს also წარმოსახვის უნარი აკლია. lacks an understanding. ასეთ ხალხს of the ასევე job აკლია description. საკუთარი საქმის არსის ცოდნა. And I love to direct. თან მე მიყვარს And I რეჟისორობა. love to act. მე ასევე მიყვარს Certainly მსახიობობა, enjoy producing პროდიუსერობაც, as well. მწერლობაც. But they're all different. ყველა jobs. სხვადასხვა საქმეა. პანელური კითხვა უნდა დავსვა, მაგრამ ვის თუ არა თქვენ გექნებათ ამაზე პასუხი. თქვენი აზრით საბოლოო ჯამში რა არის ხელოვნების მთავარი დანიშნულება? Well, Faulkner said it was to ფოკნერი help ამბობდა, man ეს endure. ადამიანის და შემოქმედის დასახმარებლადაა. Beauty and joy. რომ and შეეხსენებინა sacrifice სილამაზე, that ბედნიერება და მსხვერპლ შეწირვა. been the glory რაშიც of იყო the წარსული past. დიდება. And when people see და როცა or ადამიანები hear ხედავენ a სილამაზეს, beautiful ან thing, ესმით რაიმე საოცარ, experience, feel შეიგრძნობენ a რაიმე beautiful სასიამოვნოს. they're enriched ეს მათ by the ცხოვრებას experience ამდიდრებს of life და შესაბამისად ცხოვრება უფრო ასატანი made ხდება. richer and or made ან more შესაძლოა even სასიამოვნოც joyful. კი. And without that, ამის გარეშე არ ვარ I don't დარწმუნებული, რომ ცხოვრება საერთოდ საინტერესო really იყოს. sure if life would be that interesting if you didn't have the great architecture. რომ არ კონდეს დიდებული არქიტექტურა, მწერლობა, მხატვრობა, საოცარი მუსიკა, გემრიელი კერძები, the beautiful writing, კარგი სპექტაკლები. or playing someone did. I think ფიქრობ, ამ ყველაფრის გარეშე ცხოვრება უიმედოდ ღარიბი და უინტერესო იქნებოდა. poor and so much less interesting. Maybe it would still be. შეიძლება მაინც ასატანი ყოფილიყო, მაგრამ But without self-expression. საკუთარი თავის გამოხატვის გარეშე Self-expression that ნიჭის, განათლების, სხვადასხვა გამოცდილების ან ზოგ საკითხში გამოუცდელობის გარეშე. and or training and or dumb luck and or experience and or inexperience, whatever it is that aids it, to achieve something great. ფიქრობ, ცხოვრება I'm not sure how fun. მე არ მგონია დიდი ხალისით გვეცხოვრა. ჩვენ ამ გადაცემაში სულ ლაპარაკობთ ადამიანებზე, რომლებიც არ ჩერდებიან, რუბრიკა კვესტი არ გაჩერდნენ. თქვენ ხართ ამისი ძალიან მკაფიო მაგალითი. როგორც ვიცი, თქვენ კოლეჯში პროფესორმა გითხრათ, რომ თქვენ მსახიობი არ გამოვიდოდა. რასაც მოყვა მე თქვენი მუშაობა ჯერ სასკოლო ავტობუსის მძღოლად, შემდეგ საკანცელერიო ნივთების მაღაზიაში და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში ჯონ მალკოვიჩი როგორც მსახიობი, დიდი არტისტი მაინც შედგა. თქვენი გამოცდილებით და ეს გამოცდილება საინტერესო იქნება მაყურებლისთვის, სად იპოვეთ ძალა? რაში იპოვეთ ძალა, რომ არ დანებებულიყავით და არ გაჩერებულიყავით? I think in my case it was. ჩემ შემთხვევაში ძალიან მარტივად მოხდა ყველაფერი. I had a girlfriend and შეყვარებული მყავდა უნივერსიტეტში. ის ძალიან კარგი მსახიობი იყო. Actually she ის სხვათა შორის მიიწვიეს ჩვენს კომპანიაში, ჩვენი დაშორებიდან რამდენიმე წლის შემდეგ. we split up, a very good actress. ძალიან კარგი მსახიობი იყო. And I first got interested. თავიდან მის really გამო through დავინტერესდი her მსახიობებით. as მას უნივერსიტეტში გვიანობამდე ჰქონდა ხოლმე რეპეტიცია. მე ვაკითხავდი საკმაოდ გვიან, სანამ დაასრულებდა, უყურებდი. ხან რამდენიმე წუთის განმავლობაში, ზოგჯერ ნახევარი საათი ან საათი. an hour, a half hour, or whatever, I don't know. And I just thought it was very interesting. და უბრალოდ ვფიქრობდი, რომ ეს ძალიან საინტერესო საქმეა. ხედავდი ხან სიცოცხლით და პოეზიით სავსეს. ხან არა. Poetry and then other times. მაინტერესებდა, რატომ იყო ეს ასე? რატომ ამართლებდა ეს და არ ამართლებდა ის? მაინტერესებდა ხელოვნების ეს ფორმა და მისი სირთულეები. Really I was raised. მე ალბათ არ ვიზრდებოდი სწორად. არ ვიცი, მაგრამ Well, I don't know, but
My father მამა ჩემი ყოველთვის გვეუბნებოდა რომ ყველაფერი შეგვეძლო და ყველაფერი ჩვენზე იყო დამოკიდებული. told us we could do anything and it was up to us. And და არა მასზე, ან მის ცოლზე, ან დედაჩემზე, ან მასწავლებელზე ჩემ შემთხვევაში. In my case it was up to me. ჩემ შემთხვევაში ყველაფერი ჩემზე იყო დამოკიდებული. ჩემი დაძმის შემთხვევაში მათზე. We could do anything we set our mind to. So that's why შეგვეძლო გაგვეკეთებინა ყველაფერი, რასაც მოვინდომებთ. ამიტომ ხალხის უმრავლესობისგან განსხვავებით, ვინც მუშაობს და საკუთარი საქმე არ უყვარს, მე ყოველთვის მიყვარდა ჩემი საქმე. ჩემთვის ის ძალიან საინტერესოა და ეს არასოდეს შეცვლილა. სანამ ასე ვფიქრობ, მე განვაგრძობ ამის კეთებას. საქართველოს ხართ მეორედ თქვენ უკვე და ასე თუ ისე იცნობთ ამ ქვეყანას. ერთხელაც ქართველი პერსონაჟის განსახიერება რომ მოგიწიოთ, როგორი იქნება ეს პერსონაჟი? Well, ჩემთვის მხოლოდ ერთხელ აქვს შემოთავაზებული ქართველი პერსონაჟის თამაში. საკმაოდ ცნობილი პერსონის. დარწმუნებული ვარ, ხვდებით ვის გულისხმობ. I couldn't really answer that, meaning გამიჭირდება პასუხისგაცემა. all people from everywhere. ყველა ადამიანი განსხვავებულია. Yes, there is a Yeah, you can I mean generally კი არის სტერეოტიპები, რომლებიც ჰაერიდან არ მოდის, მაგრამ ამასთან ერთად მე არ ვფიქრობ, რომ რომელიმე ქვეყნის ყველა მცხოვრები არის ასეთი. Everybody in every country says oh they're like პასუხსცემს ასე. ქალები არიან ასეთები, კაცები არიან ისეთები და ასე შემდეგ. I always think you have to გონია რომ ნაკლებად ზედაპირულად უნდა ვიფიქროთ ამაზე. ასე რომ ჩემი პასუხია რომ ეს დიდწილად დამოკიდებულია იმაზე თუ რომელ ქართველს განვასახიერებ. ჩემ შემთხვევაში ეს იყო სტალი. არ არის რთული ბატონ ჯუღაშვილზე მასალის მოძიება. ასე რომ ეს ძალიან სპეციფიკური ადამიანია. So that's a very specific person. I was also once approached to play Barry. ასე ერთხელ ბერიას თამაშით შემომთავაზეს. It would really depend on the person. თქვენი კითხვის პასუხია რომ ეს კონკრეტულ ადამიანზეა დამოკიდებული. It's too hard to say general. ზედმეტად რთულია ზოგადი პასუხის გაცემა ამ შემთხვევაში. Thank you. Thank you very much. Pleasure. Nice French one. კარგი ქართული ღვინო თუ კარგი ფრანგული ღვინო? მუშაობის დროს არ ვსვა, მაგრამ რომ ჩამოვედი, პირველ ღამეს არ მომიწია მუშაობა და ძალიან კარგი ქართული ღვინო დავლია. მე ძალიან მომწონს ქართული ღვინო. Thank you. Cheers. Good luck. Take care. Thank you.